საღამო მშვიდობისა. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. რას მოგიტანთ მისი გადმოდგმული ნაბიჯი? ტარო გაიშლება აღდგენილ ურთიერთობაზე. სამი ვარიანტი იქნება. პირველი ვარიანტი. პირველი ვარიანტი. შეგახსენებთ, რას მოგიტანთ მისი გადმოდგმული ნაბიჯი? ტარო იშლება აღდგენილ ურთიერთობაზე. აბა ვნახოთ. რას მოგიტანთ მისი გადმოდგმული ნაბიჯი? ვნახოთ. პირველი ვარიანტია. არაფერი არ შეიცვლება. რაც იყო ურთიერთობის აღდგენამდე, ის გაგრძელდება და ის იქნება. ამიტომ თქვენზეა დამოკიდებული გიღირთ ასეთი ურთიერთობის გაგრძელება. მოდით აბა შევეკითხოთ მისი გრძნობები ურთიერთობის აღდგენის შემდეგ. მისი გრძნობები. მისი გრძნობები. ამ ადამიანმა კი რაღაცა გამოცდილება მიიღო, როგორ არა, მაგრამ თვითონ პიროვნულად არ შეცვლილა და არ იქნება შეცვლილი. მოდით აბა თქვენი გრძნობები. თქვენი გრძნობები მის მიმართ. აბა ვნახოთ, ეხლა როგორია თქვენი გრძნობები, აბა. თქვენი გრძნობები ჩაფიქრებული პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობები. თქვენ ხართ იცით როგორ, აი ბომბზეროზის ადამიანი და აი ძალიან ბევრს როითმენს, ძალიან ბევრს, აი რაღაც აი ისეთ მოთმენის რეჟიმში ხართ შემოკარგო. და აბა ვნახოთ, რამდენად გიღირთ თქვენ ეს მოთმინება. რატომ ითმენთ აბა? როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას. თქვენ უკვე გამბედავიც ხართ, უკვე შეგიძლიათ თქვენი სიტყვა თქვათ თამამად, შემოკარგო. იცით რა, უნდა გაბედოთ ამ ურთიერთობაში. როგორც ვხედავ, თქვენზეა დიდი მნიშვნელობა, რა სიტყვით, როგორ მოიმოქმედებთ. თქვენ შეგიძლიათ ამ ურთიერთობას დღესვე დაუსვათ წერტილი. თქვენ შეგიძლიათ გააგრძელოთ თქვენი როიტყვენ აი ესე დათრგუნულ მდგომარეობაში ყოფნა და შეგიძლიათ დაამთავროთ, დაასრულოთ. და ამიტომ აბა მოდით ვნახოთ, როგორ ხედავთ ტარო თქვენ აი ამ ურთიერთობაში. ეს არის პირველი ვარიანტი და ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. რას მოგიტანთ მისი გადმოდგმული ნაბიჯი? ტარო იშლება აღდგენილ ურთიერთობაზე. აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ ტარო თქვენ ამ ურთიერთობაში. თქვენ ამ ურთიერთობაში ამოიღებთ ხმას და რეიტყვენ თქვენს უკმაყოფილებას ერთხელ და სამუდამოდ დააფიქსირებთ. და ამ დროს ეს პიროვნება როგორ მოიქცევა, როგორ მოიქცევა აბა, როგორ ხედავს ტარო ამ პიროვნებიდან რეაქცია თუ საქციელი თუ რა ვიცი. აბა ვნახოთ, როგორ მოიქცევა, როგორ მოიქცევა, ვნახოთ აბა. ის გაატარებს ძალიან ისეთ დიპლომატიურ პოლიტიკას თქვენთან მიმართებაში, რომ დაინახავს თქვენს როიტყვენ მაგრა დადგომას და უკვე დაიწყებს რაღაცა როიტყვენ მასკების კი არა და ნიღბების მორგებას, ნიღბების მორგებას, რომ მოგილბოთ გული, მოგილბოთ გული და რომ მიიღოთ ისეთი როგორიც არის. მაგრამ აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენ მიიღებთ, თქვენთვის მისაღები იქნება ეს? არა, არა, ერთი წამით მოითმინეთ. რაღაც ისეთი შეკითხვა მინდა. როდესმე თქვენთვის მისაღები გახდება ეს პიროვნება? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო. ოდესმე მისაღები გახდება თქვენთვის ეს პიროვნება? ოდესმე მისაღები გახდება თქვენთვის ეს პიროვნება?
თქვენი გრძნობები ჩანს აქ ჩემოკარგო. ისეთ აქ არის რაღაც ილუზია. თითქოს თქვენს გინდათ რომ მიიღოთ, მაგრამ რაღაცა არ გამოდის. აბა რა შეიცვლება, რა შეიძლება ცვლილებები თუ არის პერსპექტივაში ამ ურთიერთობის ცვლილებები. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის ცვლილებებს. ისე როგორც თქვენ გინდათ. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო ცვლილებებს. არაფერი არ შეიცვლება ჩემო კარგო, გარდა იმისა, რომ ისევ თქვენ თვითონ შეიცვლებით და იცით რა არის, თითქოს სხვა გზა არა გაქვთ. რაღაც თქვენში მოახდენთ აი ამ პრობლემის დაკონსერვებას თქვენში და ცდილობთ, რომ არ იფიქროთ ამაზე. გესმით? ცდილობთ, რომ არ იფიქროთ. და თქვენ ღებულობთ აი ამ სიტუაციას, როგორც აი თქვენი განუყოფელი, რომ აი ეს არის თქვენი. აი ეს იყო პირველი ვარიანტი და ჩვენ გავშალეთ ტაროს კარტი ასე თემაზე: რას მოგიტანთ მისი გადმოდგმული ნაბიჯი? ტარო იშლება აღდგენილ ურთიერთობაზე. პირველი ვარიანტი გავშალეთ, ახლა მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი: რას მოგიტანთ მისი გადმოდგმული ნაბიჯი? ტარო იშლება აღდგენილ ურთიერთობაზე. აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ მისი გადმოდგმული ნაბიჯი ურთიერთობის აღდგენის შემდეგ. ვნახოთ აბა. ურთიერთობის აღდგენის შემდეგ რას მოგიტანთ მისი გადმოდგმული ნაბიჯი? კონფლიქტი ისევ გაგრძელდება ჩემო კარგო, მაგრამ თქვენ ხართ უკვე გაძლიერებული და როიტომ რაღაცა პერიოდი კი მიიღეთ, მაგრამ არაპირებთ რომ იგივე განმეორდეს. მოდით აბა ვნახოთ, რა გრძნობებით დაბრუნდა თქვენ ცხოვრებაში. ჩაფიქრებული პიროვნება. რა გრძნობებით დაბრუნდა ჩემო კარგო? ძალიან ინცედი ინტენსიური გრძნობებით, მიზანდასახული, რომ თითქოს მისი ადგილი იყო თქვენთან, თქვენს ურთიერთობაში და მორჩა მისი ადგილი. აი თავისი ადგილის დამკვიდრება უნდა. და თან იცით რა არის, თან მორალურობას რიტყვნა აწვება. მორალურობით ამართლებს თავის საქციელს, მორალურობით, რომ აი ესე უნდა იყოს, შენ უჩემოდ არ ვერ იქნები კარგად და მე უშენოდ ვერ ვიქნები კარგად, ჩვენ ერთად უნდა ვიყოთ, რაღაც აი ესე ფიქრობს. მოდით აბა ვნახოთ, თქვენი გრძნობები ამ დროს როგორია მის მიმართ. თქვენ ღებულობთ მას, კი ბატონო, ღებულობთ. იმიტომ რომ თქვენს არ გინდათ მარტო ყოფნა. და აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას შემდგომ, ეხლანდელ ურთიერთობას როგორ ხედავს და მერე შემდეგ. ეხლანდელ ურთიერთობას როგორ ხედავს ტარო? ეხლანდელ ურთიერთობას ხედავს ტარო, როგორც აი რაღაცა გამოცდილება გაქვთ მიღებული ორივეს ამ ურთიერთობიდან და თითქოს აღარ აპირებთ რაღაც იგივეს გამეორებას, რამაც ერთხელ უკვე დაგაშორათ, იმის გამეორება აღარ გინდათ. თუმცა ამ მამაკაციდან დიდი ცვლილებები არ არის ამ მამაკაცში. არის პასიური, სტაგნაციური ცხოვრება აქვს, რაღაც ძალიან ისეთი უმოქმედო და აბა რომ ნახოთ, რამდენად
არის რამდენად იქნება ეს ასატანი თქვენთვის, როგორ ხედავთ ტარო, აი ამ ფონზე. ეს მამაკაცი როგორ ხედავ არ იცვლება. ნახოთ. რაცა ესეთი უმოქმედო, უმაქნისი, ისე ჩანს. თქვენი რეაქცია არის საკმაოდ აგრესიული, აი მინდა გაჩვენოთ. თქვენი რეაქცია არის აგრესიული, მაგრამ გამოსავალსაც ვერ ხედავთ. და მოდით აბამნახოთ ტარო როგორ ხედავს თქვენი ურთიერთობის პერსპექტივას. მეორე ვარიანტია და ამ მეორე ვარიანტშიც ესეთი სცენარია. და ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე, რას მოგიტანთ მისი გადმოთმული ნაბიჯი ტარო იშლება აღდგენილ ურთიერთობაზე. აბა როგორ ხედავს ტარო თქვენი ურთიერთობის პერსპექტივას? აბა ვნახოთ. თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა. წარსულიდან ვერ გამოდიხართ რაღაცები, რაღაც მოვლენები და რაღაც ურთიერთობები ისე-ვისე მეორდება, როგორც ადრე იყო. თუმცა თქვენი მხრიდან, იცით, რაღაც ცდილობთ, რომ რაღაც ახალი ნაბიჯები გადადგათ, რაღაცა ცვლილებების პერიოდი დგას თითქოს თქვენ ცხოვრებაში და ამ ცვლილებებს არ უშინდებით. მოდით აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო ამ ცვლილებებს თქვენ ცხოვრებაში? როგორ ხედავს ტარო ამ ცვლილებებს თქვენ ცხოვრებაში? რა ცვლილებებია ეს? ეს არის სიბრძნე, სიკეთე, მადლი, ღვთისმადლი, აი ეს ცვლილებებია. და ამ ცვლილებებზე თქვენ უარი არ უნდა თქვათ, ჩემოკარგო, მით უმეტეს როცა გაძლიერებული ხართ უკვე საკმაოდ მნიშვნელოვანი გამოცდილებით, ცხოვრებისეული გამოცდილებით, მიღებული გაქვთ სიბრძნე, ძალიან ისეთი ცხოვრებისეული გაკვეთილი გაქვთ გავლილი, ასე ვთქვათ, და უხვად გადმოდის თქვენზე სამყაროს მადლი. აბა ვნახოთ თქვენი პირადი ცხოვრება, როგორ ხედავს თქვენს პირად ცხოვრებას ტარო? ნახოთ და როგორ ხედავს ზოგადად თქვენს პირად ცხოვრებას, აი ამ ყველაფრის მერე როგორ ხედავს? შესანიშნავი, წინვალე, წარმატებული, ჰარმონიის მომტანი და ამ დროს უკვე თქვენც უკვე გაძლიერებული ხართ, რო იტყვი მე ამ ბოხე სულად ჩამოყალიბდებით თქვენ აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე. ეს არის მეორე ვარიანტი. მესამე ვარიანტიც გავშალოთ ბარემ. რას მოგიტანთ მისი გადმოთმული ნაბიჯი ტარო იშლება აღდგენილ ურთიერთობაზე? ნახოთ მესამე ვარიანტი რა სიტყვის. სამე ვარიანტი. რას მოგიტანთ მისი განმოთბოლი ნაბიჯი ტარო იშლება აღდგენილ ურთიერთობაზე? ნახოთ. რას მოგიტანთ მისი განმოთბოლი ნაბიჯი? თქვენი ურთიერთობა ორივეს გეგონათ დასრულებული. მაგრამ ნუ გადმოდგან ნაბიჯი, კარგით, ძალიან კარგი. აბა ვნახოთ ახლა მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ეს არის მეორე ვარიანტი და სხვათა შორის ჩანს რაღაცა განახლებული ურთიერთობა.
განახლებული ურთიერთობა იყო ყველა ასპექტში, ფიზიკურ დონეზე, სულიერ დონეზე. გამოცდილებაც უკვე მიღებული გაქვთ თქვენ ძალიან ისეთი წარე როითქვიან, რამაც ჭკუა გასწავლათ ძალიან ისე ძალიან მაგრა. და ეს ადამიანი ისე უბრალოდ შემოვიდა, იცით, აი თითქოს აი ასე უნდა იყოს. რაღაც თითქოს მიხვდა, რომ თქვენოდ არ შეუძლია. აბა, ნუ ეს მისი გრძნობები ამოვიდა, ეხლა თქვენი გრძნობები, აბა მის მიმართ. ეს არის მესამე ვარიანტი. თქვენი გრძნობები მის მიმართ. აქ ჩანს, რომ თქვენ აღარ ხართ მის მიმართ ისეთი ისეთი გრძნობებით, როგორც იყავით პირველად ადრე. და ეხლა იცით რა არის? ეხლა ფიქრობ, თქვენ როცა წავიდა ის გრძნობები, რომ გინდათ თქვენ, რომ ისევ ისე გიყვარდეთ, რომ ისევ ისეთი ლტოლვა ქონდეთ მის მიმართ, გინდათ, გსურთ, არ და ხედავთ, რომ მას უფრო მეტად უყარხართ და ამ დროს თქვენ იმდენად აღარა. და ცოტა არ იყოს ეს გაწუხებთ, ეს პრობლემა, რომ ძალიან უთანასწორო მდგომარეობაში იმყოფებით. ხო, თქვენს თავს უფიქრდებით, თქვენს სულს ეკითხებით, რა ხდება, რა გემართება. თქვენ ის არ ხართ, რომ ადრე გიყვარდათ და ეხლა რა ხდება? ხო, დაბრუნდა ეს პიროვნება და რა გაწუხებთ, ხო? აი თქვენ თავს ეკითხებით. აბა ნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს სულს. თქვენს სულს როგორ ხედავს ტარო? თქვენ ცოტა არ იყოს მიმართავთ უკვე დიპლომატიას და იცით რა, რაღაც გულნატკენი ხართ თქვენ ამ პიროვნებაზე, ეჭვიანობის ნიადაგზე გულნატკენი. ესმით, გულნატკენი ხართ. აქ ჩანს ძალიან დიდი სიხარული. მოდით აბა ვნახოთ ეს სიხარული რა არის. ეს სიხარული რასთან დაკავშირებით? ესე იგი, ეს არის თქვენი სული, თქვენი მიდგომა ამ ურთიერთობასთან. აბა ვნახოთ, ესე იგი, ეს სიხარული რასთან არის დაკავშირებული? რა განაპირობებს ამ სიხარულს? ხო, რა იცით რა არის, რაღაცას აი თქვენ შედარებებს ახდენთ, იცით, რაღაც აი სხვადასხვა სიტუაციებს, ამას ფიქრობთ თქვენ. თქვენ ხართ მოაზროვნე პიროვნება, ეს ძალიან კარგია, როცა მოაზროვნე ადამიანი და ის ახდენს მოვლენების აი საკუთარ თავთან კონსტანტირებას. და ეს ძალიან კარგია, რომ აი თქვენ ესე მოიქეცით, ის ესე მოიქცა, თქვენ ესე მოიქეცით, ის ესე მოიქცა. ამას ყველაფერს აჯამებთ და გადაფასებას ახდენთ. აბა ვნახოთ ტარო როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ეხლა. თქვენს ურთიერთობას ეხლა როგორ ხედავს ტარო? ეხლა როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? ეს არის ახალი ხედვა. აი შეიძლება ითქვას, ეს არის ახლაც დაწყებული ურთიერთობა და თქვენ რაღაცნაირად ძალიან გაუცხოებული ხართ ამ ურთიერთობაში. აი ამ ეტაპზე, როცა ის გიბრუნდებათ თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა ხდება. თქვენ შეიძლება ითქვას, თქვენი მხრიდან რაღაც გაციება ხდება აი ამ გრძნობებს, მის მიმართ გრძნობებში გაციება. თქვენ არ ხართ ისეთი, როგორც ადრე იყავით. და ეს იმდენად გაწუხებთ, იმდენად გაწუხებთ, რომ აი არ ვიცი პირდაპირ, აი ძალიან როიტყვენ ტვირთად გაწევთ თქვენ ემოციებზე. აბა ვნახოთ როგორ ხედავს ტარო თქვენ შემდეგ ურთიერთობა, შემდგომში პერსპექტივა რამდენად არის თქვენი ურთიერთობის გაგრძელების. თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ხო, აქ ესეთი რაღაცა, თქვენ მართლაც გაქვთ რაღაცა ფსიქოლოგიური პრობლემა ამ ურთიერთობასთან მიმართებაში, ნამდვილად გაქვთ. შეიძლება ითქვას, რომ აი რაღაცა გზიდან ხართ ამოვარდნილი, თქვენი
თქვენი გზიდან, რაღაც გადახვეული გაქვთ თქვენს ადგილს, დაკარგული გაქვთ რაღაცა თქვენი ადგილი, იცით, ამ ურთიერთობაში. თქვენ დაბინძურებული, აი ეს ქვეცნობიერია რაღაც აზრებით, რასაც ვერ ერევით და ვერაფერს ვერ შველით. და ამავე დროს, იცით, როგორ უყურებთ ამ ურთიერთობას და ამ პიროვნებას, რომ აი რაღაც როგორც გასართობი, რაღაც აი ესე, რომ თქვენ ცხოვრებაში არის პიროვნება, რომელსაც უყვარხართ და რომელიც თქვენ არ გიყვართ. აი რაღაც ისე უყურებთ და ერთობით გართობთ ეს ურთიერთობა. ნახოთ, აბა, დაოჯახების პერსპექტივა, ნუ ზედმეტი ამაზე ლაპარაკი, მაგრამ მაინც ვნახოთ, აბა, დაოჯახების პერსპექტივა რამდენად არის. დაოჯახების პერსპექტივა. დაოჯახების პერსპექტივა აქ ნაკლებია ჩემოკარგო, იმიტომ რომ თქვენ არ გაგაჩნიათ ის სურვილი და ნება არ გაგაჩნიათ, რომ მოხდეს დაოჯახება. და აქ კიდევ მინდა მე ესეთი შეკითხვა. რა ენერგიებია, რომელიც აფუჭებენ ამ ურთიერთობას? რა ენერგიებია, აბა, რა ინფორმაცია აქვს ტაროს ამასთან დაკავშირებით? უნების ყოფობა და როგორ გითხრათ, უნების ყოფობა და მოთმინების უუნარობა. მოთმინების, უნების ყოფობა ჩანს. და კიდევ ვიცით რა, რომ აი არ გაგაჩნიათ თქვენის ადამიანური თუ მორალური სიმწიფე, რომ მიიღოთ თქვენის ურთიერთობა. მოკლედ და კონკრეტულად, აქ სულიერი დონე არის სხვადასხვა, თქვენი და მისი. მაპატიეთ, მაგრამ თქვენ მასთან შედარებით სულიერების განვითარების დაბალ დონეზე იმყოფებით. თუნდაც ერთი საფეხურით დაბლა, მაგრამ დაბლა იმყოფებით, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ეს ადამიანი თქვენზე მაღლა ჩანს, სულიერად განვითარებული. ხო, აი ესეთი იყო მესამე ვარიანტი ჩემოკარგო. გავშალეთ სამი ვარიანტი ასეთ თემაზე. რას მოგიტანთ მისი გადმოტკბული ნაბიჯი? ტარო გაიშალა აღდგენილ ურთიერთობაზე. ტარო გაიშალა აღდგენილ ურთიერთობაზე. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩით აი ასეთი ტარო საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. აგრეთვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577, ვისაც გექნებათ სურვილი, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და გაგიშლით ტაროს კარტს პერსონალურად WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებში და ასვავთ შეკითხვებს, მიიღებთ ინფორმაციას. აი ესე მუშაობს პერსონალურად ტაროს გაშლა. ასე დამგვარად შემოკარგებო, ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა დასასრულს მივახვალ და მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს ქვემოთ დაბლა, მოიწონოთ, ხილაქსე დააწკაპოთ, მოწონების ხილაქსე, დალაიქებ, ასე ვთქვათ. ეს არის ერთგვარი მადლიერების გამოხატულება თქვენი მხრიდან, თქვენთვისაც კარგი იქნება და ტაროსთვისაც კარგი იქნება. დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.